გახსოვთ, რამოდენიმე თვის წინათ ერთ-ერთი ჩემი მდგმური გარდაიცვალა, ჩვენ წამოვიწყეთ ამ ბინის რემონტი და რემონტი როგორც იქნა დასრულდა. დღეს ეს ბინა გავაქირავე. ერთი დღეც არ იყო ბაზარზე, მხოლოდ ერთი დღით გამოვიტანე. რეკლამაშიც კი არ დამჭირვები არაფერი. აი უბრალოდ აი ესე სწრაფად გაქირავ და რამე თუ ჩვენს ქალაქში არის დიდი მოთხოვნილება ბინებზე. შემოსასვლელი, აქ არის სარეცხი და საშრობი მანქანა. შედარებით ძველი შენობაა, მაგრამ სადა და საკმაოდ კარგი შენობა გამოდგა ჩემთვის. დავამთავრეთ რემონტი. გამოვცვალეთ იატაკები, ხალიჩები, შევღებეთ. ყველაფერი გამოიყურება გადასარევად. მე მგონი კარგი გამოვიდა, ხო? ნუ მიახლოებით იგივე ზომისაა, როგორც მაიამიში. ნუ მაიამის აპარტამენტი, რა თქმა უნდა, ცოტა უფრო თანამედროვე იყო. ჩვენ აქ გარემონტებაში და ხელობაში და ასე შემდეგ დავხარჯეთ ალბათ $5,000 და აი დღეს გავაქირავე $1,000 თვეში.